ბიძინა ივანიშვილმა დღეს ბათუმში აჭარის უმაღლესი საბჭოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ცნობილი გახდა, რომ უმაღლესი საბჭოს არჩევნებში კოალიციის სიის მეორე ნომერი გია მასალკინი იქნება. აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები საპარლამენტო არჩევნების პარალელურად 1 ოქტომბერს უნდა გაიმართოს. დღეს ბათუმში კანდიდატების წარდგენისას ქართული ოცნების ლიდერმა რამდენიმე თემაზე გააკეთა განცხადება. ივანიშვილის თქმით, ის მზადა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ დაკისრებული ჯარიმა გადაიხადოს იმ შემთხვევაში, თუ ეს თანხა კახეთში სტიქიით დაზარალებულებს მოხმარდება. ივანიშვილმა ასევე უპასუხა კითხვა, შესაძლებელია თუ არა ირაკლი ალასანია კოალიციამ საპრეზიდენტო კანდიდატურად დაასახელოს. ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გაემეორებდი იმას, რომ ირაკლი ალასანია შეიძლება ვიხილოთ, თუ გნებავთ მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს მართვის, მაგრამ ახლა დღეს ესე არ ნაწილდება და დღეს არ ვაცხადებთ ჩვენ ვინსად იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენცია და მას აქვს შესაძლებლობა, ამის ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ისევ ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და საქართველოს მოსახლეობა. რაც მეტი გვეყოლება ჩვენ არჩევანი ასარჩევი, რაც მეტი იქნება ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი, მით უფრო ეფექტურ მართველობას მოახერხებთ მომავალში. ჩემი ძირითადი მიზანი არის ეგრე ხელვაჩაურის რაიონში ძალიან ლამაზად დაალაგდეს სოფლის მეურნეობის საკითხები. ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ვერ სახდება ციტრუსი, მივიწყებულია მაღალმთიანი სოფლები ხელვაჩაურის რაიონის. რა თქმა უნდა, პრობლემები არის კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით.